დღეს მონაწილეობა ავიღე ძლევოსნობაში, დავიკავეთ პირველი ადგილი და ძალიან გვიხარია იმედია, თავს გავიმართლებთ და თბილისშიც მოიგებთ და წავალთ საზღვარგარეთ. დღეს იყო გუნდური შეჯიბრი, მონაწილეობდით ახალციხე, ადიგენი, ასპინძა და ანუ გავედით პირველ ადგილზე ახალციხელები, გუნდში სულ ვიყავით 6, მაგრამ 4 მონაწილე მივირბინეთ. Да, ძალიან ბედნიერები ვართ, გახარებულები და იმედია საქართველოსაც მოიგებთ. დღეს არის სპორტის საერთაშორისო დღე. სრულიად ახალციხის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდობა უერთდება ამ დღეს. ჩვენ უკვე ჩავერთეთ ამ დღის აღსანიშნავ ღონისძიებაში. გვაქვს სპეციალური ბარათები მომზადებული, გადავიღებთ სურათებს, სელფებს, ღონისძიებებითაც ვართ ჩართული და ერთი სიტყვით უერთდებით ამ დღეს მთლიანად.